Luba Gogelashvilis ერთადერთი შემოსავალი პენსია, ამბობს რომ 180 ლარი სტამბებსა და საკვებზე განაწილება უჭირს. მისთვის გადაადგილებაც პრობლემაა. ყოველდღიურ რაციონს უფასო სასადილოდან იღებს, როგორც თავად გითხრა, ამ დახმარების გარეშე არსებობას ვერ შეძლებს. Არც საყოფაცხოვრებო პირობები აქვს, თუმცა მისთვის მთავარი არა კომფორტი, არამედ სტამბებისა და ლუკმაპურის ქონა. Მიუხედავად შეჭირვებული ყოფისა მოქალაქეობრივი ვალის მოხდას და არჩევნებში მონაწილეობას მაინც აპირებს. Იმედიც აქვს და თვლის რომ შეიძლება Ored misichma ikos gadamtsqveti. Archevnebze me tsaslis ver tsavar. Moaqt chemtsis 5 da ak vazrev saertot khmas. Rotsa iqo archevnebi ak moaqt 5. Chemi pensia nakhet eger tsamlebi ram 12 tavi tsamali mak pensia ar mqopses im zogertits dakhmarebit. Tavroba zalyan mekhmareba medzherebis sakhs didi madloba kide. Ro kargi mobsakhureoba da miti arsebobs tora me araferi sashvaleba meti araferi ara ise mezoblebidan atsesaoba mekhmareba მეზობლები ძალიან ხილი არა მიესოფლინა რო ჩამოაქვს იმაშვევი. საკვები მადლიერების სახლის სასადილოდან ფსიქიკური პრობლემის მქონე შვილისთვის მიაქვს ლიანა ჭუმბურიძეს. აქ მყოფ თითქმის ყველა ადამიანს ერთნაირი ისტორია აქვს. მათ ბრძოლა გადარჩენისათვის უწევთ. არიან სოციალურად დაუცველები, მარტოხელები, მრავალშვილიანები, საკუთარ ამბებს თვალზე ცრემლით და ემოციით ყვებიან. მდგომარეობა კარგი არა მაქვს. ვარ ორი სული სახლში. ორივე მძიმე ავადმყოფები. Ushaoba ar shegvizlia saqmeli ara orive pensioneri biji 53-is psikhiuri davadebit be 78-is zimi avantqopi da ishi zimi avantqopi samleps merqidulob chemi gogo ekhla rokhidi demarta da tsamali merqite sakhshi kombosos da patridjani amovida kisershi ke da khorts khoveri qidi laparaki zedmetia ისეთი ცხოვრება მქონდა ხორცი უმაღლეს ხარისხის სპედულობდა თამავიცნა გემო ხორცის გემო თამავიცნა ას 7 შვილი დაახლოებით 3 წელია ბენეფიციალი ვარ მადლიერების სახლის ხოდავა რომ ნამდვილად არავის არ ყოფნის სოციალური და ჩემი უმწეო მრავალშვილიანის დახმარება 7 შვილთან მარტო იმაზე ხომ არ არის ვიკვებოდა всё არის 5 შვილი მყავს რომელიც სკოლაში დადის 5 სკოლის მოსწავლე მარტო ესეც საკმარისია რომ სასკოლო ნივთები გინდა თუ რაღაცა გინდა იმას თავისი ხარჯი აქვს და ვერ გამოწყდები გაძვირებულია პროდუქტი და ყველაფერი და ვერ ხერხდება რა მარტო ერთმა ადამიანმა ყველაფერი მოახერხო მაგრამ ხარჯი თავისთავად სხვა ხარჯიც ემატება ამას და ეს არის რომ უბრალოდ გვიჭირს ამ მომენტში რომ ჩავჯდეთ იმ თანხაში რაც გამოყოფილი გვაქვს არსებო მინიმუმისთვის. როგორც უმწეო, მე თვითონ ძალიან ისეთი მდგომარეობაში ვარ, სახლი ავარიულ მდგომარეობაში. არა შუქი, არა გაზი, არა წყალი, რომ არა მე მარტო პენსია და ის 60 ლარი დახმარება მართლა წამლებსი არ მეყოფოდა. გლაუკომა მარცხენა თვალზე მხედველობა არ ამას. მეორე იწყებს ინფარქტი გადავიტანე ბევრი უსამართლობის გამო. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი რამე დამჭირდებოდა. ჩემი ბინა რო ნახოთ გადაირევით. მარტო გარედან რო შეხედოთ. ეკანები ურად ვიჭირს. და მე წვაბინა ფალიაშვილის ქუჩაზე ვცხოვრობდი. და ახლა გუმად გეში ვარ ერთი პატარა ოთახი მაქვს. მადლიერების სახლში ყოველდღიურად საკვები 800 უკიდურესად გაჭირვებული ბენეფიციარისთვის მზადდება. აქედან 47 ოჯახში სადილი ბინაზე მიაქვს.